ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი, რომ ესე გამიჭირდებოდა ადამიანის მოძებნა, რადგან ახალი ვარ ამ პლატფორმაზე, არ ვიცოდი რა სირთულეებს შეიძლება გადავყროდი. ვინც მიყურებს, მოკლედ იცით, რომ გავათამაშეთ ჩანთა, ჩემი შეკერილი ჩანთა, მოიგო ხატიამ, აი აქ რომელსაც ვერაფრით ვერ მივაწვდინე ხმა. ამიტომ ვწერ ამ ვიდეოს, რომ იქნებ რაღაცნაირად ან იცნობდეთ, ან იცოდეთ. არ უწერია არც რული სახელი და გვარი, სხვა პლატფორმებთან შედარებით იქ შემიძლია რომ ჩატში მიწერო ადამიანს და მიაწვდინო ხმა და აქ აღმოჩნდა რომ თურმე ჩატი საერთოდ არ არსებობს. მოკლედ, ვერსად ვერ ვპოულობ ხატიას. ოთხჯერ დავთაგე, აი ოთხჯერ დავთაგე კომენტარში, მაგრამ მაინც არ ჩანს არსად. თუმცა რომ ძალიან მარტივია, იქ გვერდზე ზანზალაკი რო არის, იქ უნდა გამოუჩნდეს წესით იმ ადამიანს, ვინც ითაგება კომენტარში, მეც ესე მომდეს და მეილზეც მოდის ხოლმე, მაგრამ თუმცა ნუ ხატიას ვერ მივაწვდინე ვერაფრით ხმა. თუ ვინმე მიცით ვინ არის ხატია, გთხოვთ უთხარით, რომ ჩანთა აქვს მოგებული. თუ ხატიას შეგხვდა ეს ვიდეო, აუცილებლად შემომეხმიანე და თუ სამი დღის განმავლობაში არ გამოჩნდება, მომიწევს რომ გადავათამაშო ჩანთა ისევ თავიდან. ეხლა თქვენთან რა თხოვნა მაქვს? ერთი თხოვნა. დამეხმარეთ, ალბათ ბევრ ხელსაქმეს ვისწავლი ხოლმე და ბევრ ხელსაქმეს გავაკეთებ ხოლმე და თუ კარგი გამოვა, აუცილებლად იმ ყველაფერს მერე გავათამაშებ ხოლმე. ამიტომ თქვენგან მჭირდება რჩევა, რა სახით შეიძლება იყოს კომენტარში სრული სახელი და გვარი, მეილი, თუ აი რა მოვითხოვო, რომ უფრო გამიმარტივდეს იმ ადამიანის პოვნა, ვინც შემდგომ მოიგებს. ძალიან დიდი მადლობა დროებით.